უნდა ისჯებოდეს თუ არა კანონით მთავრობის შეურაცხყოფა? არა. მთავრობის შეურაცხყოფა არ შეიძლება. ჩემი აზრით დედაზე უნდა იყოს ყველაზე მწარი ჯარი. არა. იმიტომ რომ ინდივიდუალურია, ყოველას მოსწრება, ყოველას თავში ხედლობა გაჩინა და აქინა გამდარი არ უნდა ისჯებოდეს. ჩემი პრევაგატივა არ არის ახლა, მე როგორ უნდა ისე დაჭერა და ჩაჯენა ციხეში ნამდვილად არა, მაგრამ რაღაცნაირად ფორმით უნდა დაისაჯოს. თავრობის შეურაცხყოფა ალბათ კი. ცილისწამება უნდა ისჯებოდეს, ოღონდ სისხლის სამართლით არა. ეს არ არის კონკრეტული პირი, კონკრეტული პირზე თუ არის, მაგ შემთხვევაში უკვე იქ პირადული არის. და პირადული შეიძლება ხა ერთმანეთი დაისაჯონ ადამიანებმა ასე თქვა. კი, საერთოდ ჩვენ ყველანაირი შეურაცხყოფა უნდა ისჯებოდეს. ჩემნაირი კაცია, ჩემნაირი ადამიანია, მე გაჭირვებული ქუჩაში ვდგევარ და მე არ მაქვს უფლება რაც მინდა ის რო თქვა? არავის არ აქვს უფლება სხვა შეურაცხოს. გააჩნია რა შეურაცხყოფას მიაყენი. ჩაკეტო უნდა ადამიანი ერთი კვირი და მისცე წიგნები და იკითხოს მთელი ერთი კვირა წიგნები. თავრობა არ უნდა იმსახურებდეს შეურაცხყოფას. გააჩნია ფორმას გამოხატვისას, მაგრამ კანონით არ უნდა ისჯებოდეს ეს არც ერთ შემთხვევაში. ნუ ხა გააჩნია, ხა პირადულს ნუ შეეხებია და ჩემი აზრით თავრობის შეურაცხყოფაზე უნდა იყოს გამოცხადებული ჯილდო რა, აი გაკრული უნდა იყოს ყველგან, რომ შეაგინებ ამას, შენ მიიღებ ამას, ხო? მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ გინდათ ნახოთ ჩვენი ვიდეოები და ლაიქეთ ჩვენი პეიჯი. თუ არ გინდათ ნახოთ, მაინც დალაიქეთ და ვიდეოები რომ ჩაერთვა თვალები დახო.